ისმენთ რა მისამართ ეს ეჭიროება და ხმარება? გამარჯობა. საჭირო გვინდა მაგალითად შეეტყო სან კაცი დაიცა თავი არ განუსის 20 და გონი ძალიან ხუდათ არის. კარგი. კანო ხმაღელის მეტროსთან მოვიდნენ, ხო? კარგი. პარკი რო სკვერი რა შეიძლება ძალიან მაგარი. კი, გადავიცი უკვე. შენი სახელი გვარი მითხარი? ირაკლიან ჩაბაძე. ამ ნომერზე დაგირეკე 4-ში თუ დაგჭირ. თქვენ რამდენი წლის ხართ? 13. ეს მოხუცი არის ეს ბატონი თუ როგორ ხედავთ ახალგაზრდა? არ ვიცი. ანუ ხალხი არის. კარგი, კარგი.